მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და დოთიაშვილი ერთმანეთს შევეჯიბრებით დავალებების შესრულებაში. მე შევასრულებ ამ დავალებებს გორში, ხოლო რუტოკი თბილისში. და გორი არის ჩიტ-კოდი, იმიტომ რომ ყველაფერი ახლოს არის ერთმანეთთან, ასე რომ მე კი ვფიქრობ, მე მოვიგებ, იმიტომ რომ თბილისში უფრო მეტი გასაქანია. გასაქარი, ყოველ 10 კილომეტრში არის მე გასაქარი. გორი სულ 10 კილომეტრია შეიძლება. ხო და მოკლედ გეტყვით ესეთ რაღაცას რა ბიჭი სულ 10 კილომეტრი. რაც შეეხება დავალებებს. დავალების შესრულების შემთხვევაში ჩვენ გვეწერება ქულები. ვისაც უფრო მეტი ქულა იქნება, ის გაიმარჯვებს და თან მოიგებს 1000 ლარს. შენ ვერაფერს არ მე ვერაფერს არ მოვიგებ. ანუ მე თუ გავიმარჯვეთ 1000 ლარს უბრალოდ დავიტოვებ, მაგრამ თუ დოთია მოიგო, მაშინ 1000 ლარს მივცემ. თუ მანქანას ყიდულობ და ძალიან გამოგადგებოდა ეგ ქული შემოძმაო. ვიდეოს პროცესში გაიგებთ რა დავალებები არის და რამდენი ქულა რა დავალებაში მოგვეცემა მე და დოთიაშვილს. დავაიძმა წარმატებები გულში შემოძმაო. წარმატებები. მოკლედ მეგობრებო, ცოტა უნდა გითხრათ ახლა დავალებებზე რა ინფორმაცია. ულიმიტოდ გვაქვს მაგალითად დავალება. შეეხეთ წითელ მანქანას, მაგაზე მივიღებ 1 ქულას. შეეხეთ ტაქსის მანქანას, მაგის შემთხვევაში მივიღებ 3 ქულას. ეს ულიმიტოდ შემიძლია ბევრჯერ შევასრულო. შეეხებ პოლიციას მანქანას. მაგაზე არის 5 ქულა. ასევე არის გამომწერთან ფოტოს გადაღება, მაგაზე მივიღებ 2 ქულას. ბევრი დავალება სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ მოდით დავიწყოთ მაგალითად წითელი მანქანით. აქ ხედავ ახლა 3 მანქანას წითელს. პირველი ჩემი ქულა, ეს არის წითელი მანქანა. 1 ქულა. 2 ქულა. 3 ქულა, ბრატ, 3 ქულა. კარში, მეტი და მეტი გვინდა, რაც შეიძლება მეტი. დოთიაშვილს ახლა 1000 ლარი მივცე არა ტრაკი კაცო წავედი. ჩამოვედით გორში როგორც რუტოს შეუთახდით, თვითონ არის თბილისში რაღაც დავალებებს შეასრულებს. რა ვეცდებით რომ ბევრი ქულა ავიღო რა. პირველი დავალება ვიცი რომ იყო წითელი მანქანა. რამდენი წითელი მანქანაა ბიჭო? კაროჩი აგერ რა. ეს 1 ქულა, მეორე, მესამე, მეოთხე, შევეხე, მეხუთე, მე-6, კაი გვეყო ეს მანქანები, თორე გაგვიწუხდება ეხლა. ძალიან მარტივად მოვიგებ პოლიცია რა. შემდეგი დავალება არის შეეხე ტაქსის მანქანას 3 ქულა. ეხლა დავები ტაქსის ოფისი აქვე. შეეხე პოლიციის მანქანას 5 ქულა არის, პოლიციის ოფისიც აქვე არის, თუ არ დამაგავეს. და 3 განსხვავებული პარკინგი 15 წუთშიო. მოდი მაშინ ჯერ პარკინგი შევასრულოთ და მე მანქანების შეხებაზე მე გადავიდეთ რა. წითელი მანქანა. ხელი რომ მოვკიდო შემილია მოძრაობაში? ვერ გავწდები ძმა, შანსი არ არის. აუ არა, ბიჭო, იქით არის. აი როგორ უნდა მივწდე ახლა? გადავიდე. მოასრე. წავედით. ეგ არის მე-4 ქულა. მოკლედ ხალხო, ეხლა შევასრულებთ პარკინგის დავალებას და 15 წუთში უნდა მოვასრულოთ სხვადასხვა ადგილას დაყენება, ანუ ძალიან მარტივია რა. ხო და კაროჩე, მოდი ეხლა ჩვენ 3 ადგილას დავაპარკინგოთ. ვისაც სტატუს დახატება მოგინდებათ, შეგიძლიათ მობრძანდეთ გორში Your Style სალონში, Instagram-ი, ყველაფერი იქნება აღწერაში, ვინც არ ჩანს ეგ იყოს. ხო ხდებით რომ ძალიან მარტივად მოგება არ მინდა რა. ზედაც ყოფილით. თორე ძალიან მარტივად შემიძლია რომ აი რავი, იმდენი წითელი მანქანა მარტო წითელი მანქანებით მოვიგო რა. ეხლა შევასრულებ პარკინგის დავალებას, პარკინგის დავალება არის 5 ქულიანი. სუფთა პარკინგი გავაკეთეთ ივენა ეხლა. სუფთა პარკინგი ხოა? მეორე ადგილას აქვს პარკინგი, ჩვეულებრივ შეიძლება. ბარო, ბიჭე, ვაი, არ დაეჯახოთ მანქანას. კი, ჩახსოვთ უბრალოდ ფოტოს გადავიღოთ რა, 2 ქულა არის, 4 ქულას მოვამატებთ ეხლა. აჰა. 2 კაცი კაროში გამოდის 4 ქულა, ჯიგრები ხარ. იცვლება ხო ეს პარკინგიც? უეჭველი იცვლება, კაი. მოკლედ, ხედავთ რომ აქაც იდეალურად გავაჩერე და შესრულდა რა ეს დავალებები შესრულდა. ეხა გზადაგზა მოდი შევასრულოთ სხვა დავალებები. მოკლედ მეგობრებო, პარკინგზე ამოვედით, რომ მენახა წითელი მანქანები კონკრეტულად. ეს არის მაგ 5 ქულა. იქ ხედავ კიდე ერთს. წამო კაროში ფეხით გავიაროთ. კაროში ახლა შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რომ გიჟი ვარ, მაგრამ მე ვცდილობ უბრალოდ ჩემი 1000 ლარი შევინარჩუნო. ამიტომ ყველაფერი მეპატიება. 6 ქულა ბრატ. 7. ეს 8. 9 ქულა. ისეთი შეგზია მაკრო დოთიაშვილს აი ამ მომენტში უფრო მეტი აქვს. დოთიაშვილმა დარწმუნა ნახა ახლა პოლიციის მანქანა და ეგრევე მიახტა ის 5 ქულა აიშვა და მე აგერ წითელ მანქანებს დავსდებ. დეტექტორი დაკოგილია ხო იაცაზის. უკუდა ბიჭი იჯდნენ და ხელი შეხვახი მაგათ მანქანას. ეხლა ნახეთ 20 ქულა გვაქვს. ეხლა იქითაც კიდე ერთი ტაქსი არის. თავში ეს გავედით თვითონ არაფერი. ეს 23 ქულა. ერთი წითელი მანქანა, იქითაც ყია დიდი მანქანა. მივუსწრებთ იქა? მოკლედ მეგობრებო, შემდეგი დავალება არის ასეთი, უნდა შეეხო მასალებს. ხე, მინა, კერამიკა, ქსოვილი, ქაღალდი, ქვა, პლასმასი, რეზინა, სილიკონი, ვერცხლი, ოქრო. თითოში მივიღებ 1 ქულას და წესი არის ესეთი, რომ სხვადასხვა ნივთები უნდა იყოს. ამიტომ შევიდეთ, ნელ-ნელა დავიწყოთ ზებნა და ქულები გავფარმოთ. ჯეჯერობით, მაგ 9 ქულა. არა, ვაფშე ბევრი. მოკლედ მეგობრებო, პლასმასი ვნახე. ეს არის სკამის საბავშვო ზეთისხილი. რატო ქვია ზეთისხილი არ ვიცი. კარჩი, პლასმას უკვე ხელი მოუკიდე, ამიტომ ერთი ქულა ჩამეთვალა. ეგ რა არის? არყის სახდელი. ძვირი ღირს. უი.
შუშა, მინა. ერთი ქულა ვიღე, 11 ქულა მაქვს. ჩვენ გვინდა ხე კიდე, ხე, აგერა ხე ძმა. ეს ბამბუკია ძმა, ეს ხეში ხო ითვლება ეს. ხეში ითვლება ძმა, აგერსო. ქაღალდი გვინდა, კერამიკა გვინდა, ქსოვილი გვინდა, სილიკონი გვინდა, ვერცხლი გვინდა, ოქრო გვინდა და გახტაბად ჯამში 11 ქულა. კერამიკა, აი. ეს რა არის? ეს ხო ნაჭერია ძმებო. ეს არის ნაჭერი. კიდე ერთი ქულა, ბრატ. აი მე ბიჭო რა მოხელა მაღაზია, დედას ვიცი, ერთ ფურცელს ვერ ნახავ ძმა, სადაც დასაწყისში იქნება ერთი რაღაცა ბლოკნოტი და იმასაც ხელი უნდა ძეძგო. მოიცა? სო. ეგ არის ფურცელი არის. იქ ვიღა რაღაცა დოკუმენტები იდო ძმა და იმ დოკუმენტებს მოვკიდე ხელი. აგერ ძმა კიდე ფურცელი რო რა, მაინც რო იცოდეთ რომ ფურცელს მოვკიდე ხელი. სილიკონი და რეზინა ვაფშე დამავიწყდა ბიჭო. სილიკონის ძუძუები გავაძროთ ძმა მაგის დედავატი. არ ვიცი სილიკონის რა ვიპოვო ახლა, სავიპოვო. აგერ ხვა ძმა, აი. სო. მოვკიდე. რა დაგვრჩა ახლა ამისი შესასრულებლად ოქრო, ვერცხლი, რეზინა და სილიკონი. რეზინა ბევრ განიშოვება რეზინას მოვკიდებ ხელს, სადაც გინდა. ოქრო და ვერცხლი ცოტა რთული საჩალიჩო არის, მაგას მოლში უნდა გავიდეთ უფრო. და სილიკონს რაც შეეხება, რავი, თუ ნახეთ ვინმე გოგო კარში რომელსაც სილიკონის ქედია, გვაქვს თლა უკეთესი იქნება, ეს იქნება იმენა პერფექტო. მოკლედ მეგობრებო, ახლა გაგვახსენდა რა, ჩემს ოპერატორს აქვს ტელეფონი. მართლა აქვს ტელეფონი, თუ არ ვიტყუები რა. და ამ ტელეფონს აკვირია რა? кейსი, რომელიც რა არის? სილიკონის. წევით ბიჭო, კარჩი ახლა მაგას მოვკიდოთ ხელი. აჰა. ეგ არის. კიდე ერთი ქულა დავიადეთ ძმა. თურმე ერთი ქულა გვედო მანქანაში. არც კი ვიცოდი. მე როგორც თქვი, მე ვფიქრობ დოთიაშვილს ახლა ძალიან ბევრი ქულა აქვს მართლა. კაროჩე ოპერატორიც გიორგია და ესეც გიორგია რა. იცლება რა მამეთ რა. დავაი გაიხარე 26 ქულა მაქვს ახლა. 13 ფეხბურთელი შეგიძლია ჩამოთვალო 20 წამში? მე ჩამოთვალე ახლა. თუ არ ჩამოთვალე 3 ქულა მაკლდება კაც. 1 2 3 დაიწყე. რონალდო, მესი, კვარცხელია, მიქაუტაძე, დავითაშვილი, რონალდინიო, 6 კიჭა რონალდო, 7 დეველი, 8 რაფინია, 9 იამალი, 10 რიბერი, 11 2 ბუდუ და ისა. მალე ლობნა. სო ჯიგარი ხარ 3 ქულა მოგვემატა ჩემი ძმა ხარ რამდენი ქულაზე ავედით 26 29 და იქით მანქანებს დავყვებით და კი ავალ 30-ზე ძმები ხართ რა მოკლედ მეგობრებო, მანქანა მიაჩერეთ აქ ცოტა უნდა გავტასავდეთ რომ დავინახოთ მანქანები და ხელი მოვკიდოთ. პირველი მანქანა აგერაა წითელი. ეს არის 18. ხო 17 იქონდა 18. აქ არის კიდე ბოლტი არის. ბოლტი რა არის იცით? ტაქსის მანქანა. რას ნიშნავს ეგ? ეს იმას ნიშნავს რომ 3 ქულა მომიმატა. ეს ბოლტის მანქანაა. წარწერა აქ. კიდე 3 ქულა. კიდე ერთი წითელი მანქანა ბრატ. ეს მუქი წითელია, მაგრამ წითელია ახლა არ თქვა წითელი არ არის, რომ თან გასარიცხია ძმა, თორე ისე უფრო კაი წითელი იქნებოდა. ეს წითელი ხო ძმა? შინდისფერი არა ტრაკის მო წითელია. 26 ქულა ძმებო. 27 ძმებო. შემდეგ დავალება არის ძალიან ღადაობა, რომელიც არ მგონია საერთოდ დოთიაშვილმა შეასრულოს. მოკლედ თბილისში, რახან მე თბილისში ვარ, მე უნდა ვიპოვო და ვიყიდო ვეგანური მაიონეზი. ჯერ ხო ანუ მაიონეზის პრობლემა არა, ყველგან იყიდება, მაგრამ ვეგანური არ ვიცი. სადაც ახლა ბესეთკაში დავждეთ ძმამ 7 წნარად და უნდა მიგუგლოთ, იმიტომ რომ ჭირდება ეს ვეგანური მაიონეზი, მაგაზე 5 ქულას ავიღებთ და გვექნება 32 ქულა და ჯერჯერობით 27 ქულა გვაქვს. 30 33 34 35 16 17 38 ეს 39 აი ავეთ როს ხულას რა მაგარი მანქანაა კაროჩე დავგუგლე ვეგანური მაიონეზი და მე მგონი ერთ მაღაზიას თბილისში აქვს ეს ვეგანური მაიონეზი და უნდა გადავრეკოთ და გავიგოთ მართლა აქვს თუ არა თორე ტყუილად რო წავიდეთ და დრო დავხარჯოთ ეგ არ გვაწყობს ნამდვილად ხო აი გავიდეთ ალო გამარჯობა გისმენთ გამარჯობა საიძე ნახე რომ გაქვთ ვეგანური მაიონეზი და ხო გაქვთ თუ აღარ კი არის ბატონო გვაქვს გაქვთ და რომელ საათამდე მუშაობ ყოველდღე 11-დან 8-მდე ტერიტორიულად სადა რომ მითხრათ ვაჟებშავლა 71 ნომერში და ვაკეში ირაკლი აბაშიძის 61-ში კარგით მადლობა ვიპოვეთ ბიჭო, ვიპოვეთ. თუ ვიყიდეთ ახლა მე ვეგანური მაიონეზი, ვიშოვით 5 ქულას ძმაო. და დოთიაშვილმა ხონა იპოვოს ეს ვეგანური მაიონეზი და მართლა დედას გეფიცებით. წარმოდგენა არ მაქვს გორში როგორ უნდა იპოვოს ეგ მაიონეზი. ვაფშე არ მაქვს წარმოდგენა ძმა. კარში ახლა გავგაზოთ უცბად ძმა, დრო ცოტა გვაქვს, ახლა არის 3:30. უნდა მოვასწროთ ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება რა. 43 ქულა ძალიან მარტივია, ხო? რა? 45 ქულა. ვახ. ბავშვ. გამოყნე და ბავშვ ძაღლები დაესვინე და. კაია, მაგრამ ჩემი ეპიზოდიც არ ჩამოვარდება. 48 ქულა. 13 ქულა. ხო? მოკლედ მეგობრებო, ახლა ვართ ვაჟას, ზუსტად აქ არის ერთი მაღაზია, სადაც შევძლებთ ამ რაცხაუსნაური მაიონეზის ყიდვას. ბარემ აქ არის წითელი მანქანა, ბარემ ამ სისხლს დავადებ. სო, 28 ქულა მაქვს. 29 30 და კაროჩე 31
მოკლედ მოვედით იმ მაღაზიაში, სადაც არის ეგ მაიონეზი. ვიყიდი და გახდება 31 და 36 ქულა. A few moments later. ბედნიერი ვარ. რა ვიყიდე, აბა გამოიცანით მეგობრო. თან 15 ლარად. კაროჩე მე ვიყიდე ვეგანური მაიონეზი. აი ესე გამოიყურება სოთაშორის. ვეგან მაიონეზი. არ ვიცი ვის მოაფიქრა ეს ჩელენჯი, ეს მისია. წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ 5 ქულა ავიღე და ჯამში კარში მაქვს 36 ქულა რა. ხო და რაზე ნერვიულობ ახლა? ნერვიულობ იმაზე რომ ახლა დოთიაშვილს შემზე მეტი ქულა აქვს რა. აი მაგაზე ნერვიულობ და კაროჩე რავი, ბიჭებმა ვიყიდეთ ვეგანური მაიონეზი, ბრატ, ახლა მიდივართ საკეიფო ძმა. ამდენ სეირნობაში ჩემი ვეგანური მაიონეზით ნახე რა მანქანებს ვაიმე რა მანქანებია 37 38 ედა 38 კიდე ერთი წითელი მანქანა ვნახე ძმა რაც იმას ნიშნავს რომ 38 გახდება 39 აუ თავი მთელი დღე ბომჟი მგონია ძმაო და რა გავაკეთო? რატომღაც გული მიგრძნობს რომ დოთიაშვილი ჩემზე წინაა მაგრამ ერთს და ნახს ვიტყვი რომ აი ამას ვერ შეასრულო შანსი არა რომ გორში ნახოს რაც ხა ესეთი მოკლედ ხალხო უცბი ხალხ გავაძრობ ტაქსების ოფისს 56 59 62 65 მე გამოდის 68 ხო 70 არა 70 და 71 რა ჩელენჯის მიხედვით კარჩე ორ ქულას ვიღებ ფოტოში რა ფოტოს ვიღებთ ხო გადავიღოთ ორი კაცი როა ძმა 4 ქულა გამოდის მართლა კაი მოკლედ ბიჭებო დავალება გვაქვს ესეთი რა მე ავიღებ ახლა ტელეფონს და ჩავთავ დროს ხო და ერთმა უნდა თქვას მოდი ამან თქვას ბარი 30 წამი გაქვთ იმისათვის რომ ჩამოთვალოთ 13 ფეხბურთელი თუ შენ შეძლებთ 13-ის თქმას მაგ შემთხვევაში მე 3 ქულას ავიღებ თუ ვერ იტყვი 3 ქულას დავკარგავ ამიტომ არ მაწყობს ხო ხტები დავკარგო ქულები ამიტომ მზად ხარ რომ რამე ჩამოთვლი რომ დავაჭერ ეგრევე უნდა დაიწყო ჩამოთვლა ხო ამან თქვას მარტო ერთმა კაცმა ხო მესი, რონალდო, კვარა, ბაპე, ნეიმარი, ზიდანი, რონალდინიო, ზლატან იბრაგიმოვიჩი, კაფუ, რობერტო კარლოსი, ალისონი, კურტუა, მამარდაშვილი. 13 კია? საულ ძმაო, საულ გენაცვალე 47 ქულაზე ავედით. მალადეც, მართლა. შეასრულა ჩელენჯი 30 წამში თქვა 13 ფეხბურთელი, რაც იმას ნიშნავს, რომ 3 ქულა ავიღე. რო ვერ ეთქვა ახლა 13 ფეხბურთელი, მაშინ 3 ქულას დავკარგავთ. აი, გენაცვალე კიდე ერთხელ ბიჭებო, უნდა გავგაზოთ, სხვებსაც უნდა შევხვდეთ. რატომღაც გული მიგზნობს, რომ წაგებისკენ ძალიან მაგრად, ძალიან თესლად, ძალიან მაგრად მივიწევთ დაბლა. ნუ, წაგებისკენ, რაც ქონდა, მე მაგრამ მივდივართ რა. აუ ჯეირანს ვითამაშეთ მოკლედ და ერთი ქულა ჩემია რა მოდი აბა თუ მოგიო ჯეირანი, ახ ჩემი სამამდეა ჯეირანი, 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 ეგ არის ერთი ჯეირანი. ოპა ორი დაიძაბა. ჯეირანი. ოპა იგარი ხარ მოდი ჩაართქენ 47 ქულა მაქვს და ესეთი გეგმა მოვიფიქრეთ. პოლიციის განყოფილებასთან ვარ. იქ დგას რამოდენიმე პოლიციის მანქანა. იმათ უნდა ნუ შევახო ხელი, ეს უნდა მოვკიდო რა. და პოლიციის მანქანის მოკიდებაზე ხელი თუ შევა 5 ქულა. ანუ პროსტა მივიდეთ, პროსტა მოვკიდოთ და წავიდეთ, შვიდათ, იმედი მაქვს, სულად არ დასრულდება. აუ როგორ არ მინდა ამის გაკეთება. პირდაპირ განყოფილებასთან უნდა მივიდე და უნდა ვეთათუნო მანქანას. კაი, გადავა, მოვა. შევახე ძმა. დიდი ის არის რა, მარშრუტკა. ეგ ითვლება? მოკიდებით მოვკიდე, მაგრამ პოლიციის მარშრუტკას პოლის საწერია დიდზე და ეგ ითვლება? ესე იგი 52-ს კიდე მოემატა 5 ქულა და გამოდის 57 ქულა მაქვს. მოკლედ ხალხო ესე იგი უკვე მე მგონი რომ საკმარისი რაოდენობის ქულები დავაგროვე. უკვე ძალიან დავიღალე შესაძლოა რომ გითხრათ, იმიტომ რომ გორში ისეთი თემა არის რომ მანქანით არ მოძრაობ, უფრო მეტად მოძრაობ ფეხით და ის უეჭველი მანქანით მოძრაობს ძალიან ბევრს და არ იღლება რა. მოკლედ წავალთ ახლა რუტოსთან და ვნახოთ რამდენი ქულა დააგროვა მან. ხო, კაი ფოტოა? თუ კიდე ერთი. გენასვალეს მო. 59. მოკლედ მეგობრებო, საბოლოოდ მე და ამ მისიებს და ყველაფერს ვამთავრებ 59 ქულაზე ავედი. რაღაცები არ შევასრულე, მაგრამ რაც შემეძლო ქულები ავაგროვე. ეს არის 59. ახლა ძალიან მაინტერესებს. აი, ძალიან მაინტერესებს. დოთიაშვილს რამდენი აქვს რა, როცა შევხვდები, გაირკვევა 1000 ლარი დამრჩება თუ არა ვაფშე, ან თუ მომიწევს დოთიაშვილისათვის ამ 1000 ლარის მიცემა. 59-ით ვამთავრებთ რა. Здорово, здорово. Короче, პირდაპირ გეტყვი რა. პარკი როგორ ხელში არ ვიცი მოიგე თუ არა. Короче, ეს ვიყიდე შენთვის საჩუქარი. კაი, მოდი ახლა ქულებზე ვთქვა ამე რა. კი, კარგად იცი ეს საჩუქარი რაც არის. ქულებზე ვთქვა მოდი ქულებზე. ეგ ვერ ვიყინე, მე ძალიან ბევრი ვიწვალე სხვათა შორის. მივხვდი რაც არის. მაიონეზი არა? აბა ახლა ფული რო არ ეყრება, მარტივი ხარ შენ. შენი ასკი 50-ზე მაღალი აქვს დაბალი. დაბალი. 63.
შენ? 68. ლებაზარი. არ ვჯერათ რა. 68? ლებაზარი. რატო? არ ვჯერათ. მოიგე ძმა, მოიგე? კაი. მართლა მოიგე? რაც მე კაი, აბა 59-ია. კაროჩე ანგარიშ მოკლედ ჩარიცხე და მადლობა ვიდეოს ბოლომდე რომ უყურეთ. სულ მალე გამო ახალი ვიდეოები დოთიას არზეც. მენი კოლაბი იქნება. იასნია. და ჩემს არზეც რა თქმა უნდა სულ მალე ახალი ვიდეოები გამო. და ეს დარჩა YouTube-ის ბათონი იყო ერთი ძვირფასი YouTube-დან და მეორე ეს. ავიღებ შეინა, მაცივარში, შეინა. მაცივარში საპატიო ადგილი აქვს. ეხლა ამას ლაიქი ეწერება. აბა, ხო. ერთი ლაიქი ეწერება.